ოპა გადადი გოდ ეგ ეგ ხოცები დაიტოვე გეხვეწები ჩემი საყვარელი დი მოგესალმებით მეგობრებო ყველასთვის მე წარმოგიდგენთ ანტისკინს кейს ოპენინგს დათასთან ერთად ზდაროა მოკლედ მეგობრებო წინაზე ძალიან ბევრი ლაიქი მოაგროვა და მადლობელი ვარ რადგან ამისვეთ ესოცნება და კიდევ ერთხელ შევძელით გადაღება ამ ანტისკინის кейს ოპენინგ ვიდეოს და რა ვიქ დაგეთ ხო წინა დაგშეკვით რომ პრომო კოდებს გავოდროთ მეთქი მაგრამ ვერ გავოდროთ სამწუხაროდ მაგრამ ამის ვერ გავიშოვით იმედია რა წელი იქ დაკეთეთ თვითონ ადმინს თუ რაც არის ვინც არის რავაჟანი და იმედია ვიშოვით რა აი ეხა რაღაცები უნდა გითხრათ კიდე რაღაცები გავიგეთ ამ საიტის კიდე უფრო შესახებ და ის გავიგეთ რომ კარგად ვერ გაგვაქვს ანუ რაღაცები პრობლემებია როგინა რომ აი ის წაიკითხე აი სტაფილოსფერთან ხო რაღაც არის პრობლემა რა მოკეთ რა ვერ გავიტანეთ სკინები და გავყიდეთ ასე რომ 50 დოლარი გვაქვს როცა გაყანას დააჯვებით 100 წუთის განმავლობაში უნდა ჩეკოთ სტიმი. სტიმზე მოგივა კონფირმაცია, ანუ 100 წუთის განმავლობაში, იმიტომ რომ ესეთი ბაგია და ანუ თუ 100 წუთის განმავლობაში თქვენ სკინს ვერ აიგებთ, შესაბამისად გაიყიდება ეს სკინი და მაგ სკინის თანხა ჩაგერიცხავთ ისევ ამ საიტზე, რათა გახსნათ ახალი ფეისები, ამიტომ აუცილებლად ჩეკეთ დატანის დრო სტიმი. ხო, ეგ კი. მაგრამ ჩვენ ახან პარტნიორი ვართ რა, ჩვენ ვერ გავაქვს რაღაცა რაღაც არის. სანამ მაგაზე მივწერე და ჯერჯერობით აპასუხებდნენ. ეხა ჩვენ რა გვინდა დღეს? პრობლემა არ გექნება. დღეისათვის ეხა ჩვენ რა გვინდა რომ გავაკეთოთ რა? რა გვინდა რომ გავაკეთოთ დღეისათვის? გვინდა რომ кейსები გავხსნათ და პროფიტი გვინდა რომ დავაგროთ, ანუ პროფიტი გვინდა რომ ავიდეთ 63 დოლარამდე, რომ გავხსნათ აი ეს кейსი. და ნახო, ხდებით ეხა რა, დანა მაინც დანა. მოდი ამ შუგენ დავიწყოთ. ლაიმი. აი სა. ორი ცალია. ან ერთი. ერთი ცალი გავხსნათ, მოდი open. ხმა ჯერ კიდე არ აქვს, ანუ გასაწოებელი ჩემი არისო, ანუ თვითონ პრო. აი. აჭერდილა. კაი. ა. კი. ძალიან კაი, გავყიდეთ. აი, დიდი ხარის ხია. კიდე ერთი. ეხა ეხა უნდა მოიტანოს. აი ეს აი ესე უნდა მოიტანო, გეხოცები რა, ეს ეს თამები რა, კარგად გავხსნათ რა. კაჩი. ვაი. შე. აი, რა кай кейსია, ეს რა გავყიდა. მოდი ორი დაატრიალე ხა. მოიცა სანამდე ავედით? 54 ძალიან ცკა. ორი დაატრიალე. არა, არა, ერთი, ერთი. ამას თამაში უყურს. ამიჯერე უყურს ამიჯერე. ეხა ნახე დავაგდოთ ხელთათმანები თუ თათმანები რა რაც არის. აუ, მიდი. არა, кай რა. აროა. საო. კიდე ერთი. მიდი. ამის მერე ორი და გახვედი რა. დანუ, მაგრამ ყოველ იმაზე ვიგებ რა გინდა. ოპა, გაჩერე, გაჩერე. გადავიდა 6. სო, წაგებეშ წაგა. 2 ცალ დაატრია, შეჭამა და 2 ცალ დაატრია. 2 ცალი? დარწმუნებული ხარ? დაცენ. წავი ბაზარ. ოკეი. მიდი რა, მიდი. მიდი, ამი კაი მოიდან. თამედოარ. ასე დავაგებინე. 2 დოლარ წაგონებინა. ისე დავბრუნდე სადაც ვიყავით, ვიდეო დავიწყეთ. ოკეი, მოდი სხვა ხა რა გავხსნათ. რა მომეწონა კიდე? აი ეს кейს მომეწონა ძალიან. იგი მეც გეთახმები ხალი. ის რო და. გავხსნათ, ღირს ხო არა. ხო, ცოდო არა, მაგა ცოდო. აა 1000. აჰა. გაჭედა, დაბრუნდა, გაგვიჭედა საიტი, მაგრამ დაბრუნდა წაგებაში წაგვიყვანა დიდი მადლობა ამ საიტს. ჯიგა საიტი. არაფრის. რა პრობლემა კაცო. ოკეი. მოდი ხა ეს რა არ მომეწონა ეს кейსი. ხო, კიდე რა უნდა ხე გუში მათორელები რა, ისე ჩემთვის და აი ეს რა. ვიცი ძალიან დებილობა სკინები, მაგრამ სტატრაკია თვითონ სტატრაკი. 4 ცალი, 4 ცალი. 4 ცალი? ა 3 ცალი. არა, 4 ცალი. 3 3 ცალი. ხო. ა ყველა სტატრაკია? ყველა სტატრაკი, ყველა ვაფშე რა უნდა გიქო. ხო, გადა, მაგარია. დააჩერე უნდა მუშ. ა რა გინდა? ჰა, რა გინდა? რა გინდა? ფილი შეიძლება არ გიხარეს სტატრაკი. მოდი რა. ფარესია და ლამაზია შესაბამისად. ხო, კაი, მოიწე კონტაქტი. არა. კაი, დავიწყეთ შეიძლება სორი. კაი, ხან ახლა ჩვენ მინდოდა რომ რამდენი ერთი გვაქვს? ეგ მე დავწერე 10000. პლატინუმ უნდა დავწეროთ. აი 100%-ით დავწეროთ პლატინუმი. 10000-ამდე უნდა გააგროვოთ. 10000. კი. ნატომაც ალი გაუ. მოგებაშ წაკონს, ხან ხე დააკვირდი?
$7,000-იან დანაზაგი დანაშო ხედავ დანაშო ხედავ მასტერ ოპა გადადი გუდ ეგ ხოცები დაიტოვე დაიტოვე გეხვეწები ჩემი საყვარელი რიგლია ხო დაიტოვე ვა ჩემ დაიტოვე ასი დებილე დავაგდი ეგეთი არ მინდო ა რა თქმა უნდა, და დაგვიგდებს ციფერს. არა, რაც ის ფერი ბიჭო, შენ არც ეს რა საიტია. ესეთი საიტია, რომ წაგებაში დაგიყოს. აბა, რა მეცელა თქვი? ოპა, რეტროები. და ეს ხომ მაგ მოიცა. ეს უკვე დაწყარეს. წაგებაში კი არა, მოგებაში მე მე თქვა, შემეშა. აა, მოგებაში დაგვიყვა. ემერალდ პენსტრაიპი და პრედატორი, ეს ხონდა გუშინ დავაგდეთ ეს. აი, რატრო დღეს დავიცი რატროდი ისა. CS:GO ეს ა მარკეტზე. ხო. მოდი რა გავყიდეთ ხალხი. და იდე და იდე და კიდე კიდე. ხო. აი კიდე. რა პროდუქტი დავიწყო? რა თქვი და ხო გა? შენ არ მინდა? კაი, ნუ ხარ გეთკეთილი არ მინდა. მოდი quickly ხია, ბა quickly. არა quickly არა, უზელობა quickly. ო და. უზელობა. აა ხო, სიტყვაში ვატყუებს და არ შე. ხო, უზელობა. ტრაფი ვიჭები ახლა ხე ხე მეთქი გაჩერდა კი გაჩერდა არ გაჩერდა არ გაჩერდა ვახშენი უნა მუსო საიტი არა მოგოგები და წავაგებინა ჰეიში ბოტო უნა მუსო ჰეიში შენ მე ხა მოდი რა ამას დაგიდებს 4 ცალი ხო 4 ცალი გენა ცვალი კარჩე კონტექსტს არ დააგებს ხავ მაგ მაგ კონტექსტი ჰა კონტექსტი კაი მაგარი მაგრამ მე ვფიქრობ იცინა სამე ყველა შეჩემა თუ რა იყო ხარ 2.40 მე ხა ვიტყვი რომ დააგდეს მინიმუმი 1.80 მინიმუმი 1.80 ვიტყვი რომ 1.40 მოზილოს როკ ეს კაი არ ლამაზია სხვა ბალანდენი დიგლი შევინახო ყველა დიგლი ეს არ მოჩერდა მე ვიტყვი რომ აი უნდა გაუშვა ეგ 5 ცალი ეს ხო 5 ცალი აი 4 აი 4 როგორც გინდა არ ვიცი ჩემი ინდა. ოთხი წავიდა. რაღაც უნდა მოიტანოს. აი ისე გამოიყურება. აი რაღაცა იყო. აუ ერთი რაღაც მიდათ ხო. ისმენ? მაგის მე ეს ტატრაკი кейს დაატრიალე ისე. რაღაც მომეწონა. მომეწონა ხო? მე მომეწონა. და ეგ კონტრაქტები 4 მეტი ან მოდის 4 მოდის. არა ცოტა. 3 მოდის. კაი. გახსნათ მოდი open. ესე. და კონტრაქტორი მე დაგაგვარჩენს კონტრაქტი. იმედია. დასმო. აუ წაზი მოიხნა. ზუსტად დაოპიაზი მოვიდა დრაგონული დამინდა, ხა? კი, კი, ზეგ. ანდიზევით. კაიო მე მგონი. მაგ სამი ჩანო დავატრიალო ხა, ეხა ნახე რა გავაკეთო? კენი იგო ჰიბოლი. ეხა ნახე, ეხა არა, ვინც ეხა ნახე. კონტრაქტში შევაგდეთ და ნახე რამ რამდენი მოიტანოს ხა დავაგდეთ. დრაგონ ინჯუაი მე და დანა. ოკეი. კაი, კაი, კაი. დავიდე ხა კონტრაქტებში. შევაგდოთ მოდი აი ეს შითობა. ასე შევაგდეთ ეს. მიყევი, მიყავი, მიყევი. ა მიყვე, ეგრევე ეკაიკონ. ესა, ესა. მეტი არა, მეტი აღარეთო. ხო, $11 კონტრაქტი. 2-დან შეიძლება დააგდოს ან დათხარ. აქ გვინდა მინიმუმ 40. კი. აქ გვინდა $10 მოიტარა, $10 მოიტარა საკმარისი. ძალიან ცუდი კონტრაქტები აქვს ამ საიტს მე თვითონ ხო ძმაო, მაგრამ ხო თქვი, $10 მოიტარა. ხო, 10. გაუმარჯო სამსაიტს. ეხლა ხა ტრეიგენი, ასე მაგ ძალიან მაგარი. Exchange მიდი, Exchange მიდი, Exchange. ბიზანდი. ორი წამ Exchange მიდი. ჩაყარე ყველა. ეს ყველა? და ჩაწერე 31 და 70. და 70. არ მუშაობს ეს Exchange რა ვერ кай. აი front side misty factory new. არ გინდა? აა ესა? მაცხი, ხო. იქ კი მინდა, მაგრამ გონი არ მუშაობს ეს ჩვენ. დააჭირე. არა, არა. სო, შენია. საუ. და პლუს ანგარიშზე გაკ, ნამდვილი 10 ზევით გექნება ანგარიშზე ხან ახე? აა 4 და 28. ძალიან მაგარი. აი დასენი. ეხა მოდი ჩელენჯი დათასვის რა. ეხა რასაც დააგებ ძალიან. ნებისმიერ ხასაც აგდებ და დააგებ შენ იყოს. გაწყობს? აი, ჩამოქვევი. და ის 4 და 30-იანი გამიხსენე. 4 და 30-ი. ქვევი. ქვევი, დაი 4 და 30. ეს. აჰა. ორი ცენტი გაკლე.
კაი, კაი, ჩამოქვევით მაშინ, მაშვინ, ჩამორძანდი სტატრეკი გამიხსენი, მაშინ 2 ცალი. 2 ცალი. 12 მომდის, არ ერთი გამიხსენი, ერთი გამიხსენი, ერთი. ერთი. ეხლა მაგ, აი ხარო დააგდეს ბიჭო. აა, აუჩი, რა ძალიან მაგას კიდე რა. და არის ის საუდო დავა. კაჩი, რა ქონია ჩი? შენი. კაი. გავიდოთ. გაიდე. აბა, ეხლა გონი გავა. quickly. ჩემია quickly. წავიდა. quickly. და გაიდე. გავიდო, კაი. და თამა კონტროლს ჩემი გავე ვერ გავაკონტროლებ. ფული გვაქვს 450-იანი გამიხსენია. 450-იანი. და თამა კონტროლებს ახლა. ეხლა რომ ამ ფასიდან ავიდე 65-ზე. ალბათ გავიზები რავი. აი სულ დააგდო ან. მაგრამ აქ იქნება მინიმალური არის რაც აი რა. მინიმალური ფაქტი. ვაი მე ვეთქი ნეონ რევოლუციონი ავაგდე ფლას 500. კიდე ერთი ქუიქი დამიტრი ალბათ შეიძლება. კი. აი, სტუდიო პროფესორ. აკეთებს. იმ მოგდის? კიდე ერთი უნდა? რა თქმა უნდა. ზუსტად. სუნუზე ხა, სუნუზე. ეხა ურჩო რამე კაი დაავეს. მიდი, მიდი. არკო აქ მაინც გაჩერდი. არა, არა, გაჩერდი, რა ჩაულა. და რა ვიქტორია. მაგ რა კაი რაღაც დააგდო. დაატრიალა. ფასი ანუ კარგი, კიდე გინდა? ი, უნდა ვეთავა. ამ ფეის ვეჩალიჩებით მოკლედ რა. ეს ოფენ. ვეჩალიჩები, შენ არ ჩალაჩები. ო, ეჩალაიჩება ეს. ვეჩალაიჩები. აუ ეს ვინეს და გაჩერდი, გაჩერდი. გაჩერდი, ზოგაჩერდი. გილოს. არა ეს ეს. არ გილოს. აუ, რა მიდო და გავაჩერდი. აღარ გილოს. თავი იდო. კი. ეჩალაიჩები კიდე? და ხა თავალ გვერდზე გადადი. აღარ ეჩალაიჩები? 10 ცალი? კი, 10 კი ზეკი. მიდი და მეტრი. აუ, არ იხსნება, შემეშალა დოლარი დაგვაკლა მოდიში. ო, დოლარი. აჰა. არა, არ წახვიდე. ა, ჩვენ ხო ინვენტორში 27 დოლარი რაღაცა გვაქვს, ხო? რაღაცა არ არის, დიდი. კი. აა, კიდე ერთი დამიტრია. მიდი რომ ეწესი დამიგდე, ხა თორე გაგინე, მალე. ოპა, ოპა, ნაიტრი არის. ეს მიყვარს ეს კინი, რა ღირს გააჩინი. ხა თუ შეიძლება ხა დამისერჩე Google-ში ამისი ხარისხი. კი, CS:GO-ს ე 3 ევრო არის დაახლოებით 4 დოლარი. აუ, კარეთზე უორესია, უორესი. გაიდე. გაიდე. ეს 16 და გაიდე. და 2 გამიტრიალე, ხა უეჭველი მოგდის, ხო? უეჭველი, არა მოგდის. არა? გაქვსნა კიდე. აბა რა უნდა ქნა, ბიჭო? და თამარ კონტროლებს რა გაკონტროლებს? ეს ჩელენჯი იყო და თასთან. და ბლოკეის იყო, ამის ვერ მეხსნა. ეს 500 დოლარი დავადონოთ ერთ საიტზე და აუ გამწირა. კიდე ერთი მომდის, კიდე ერთი მომდის. ხა მე ვატრიალებ გეყოფათ შუა, თქვენ გეყოფათ. სამი არა, ორი. ორი. იგი რა, გეხოცები ამ მინი. ოპა, კუმიჩოზე რომ გაჩერებული იყო. ბაზრიკი ეს 1 და 33. ხა, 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 ამას მისცემთ, მე შეაგდეთ აი ამას. მე ამის მე შეძილოთ აი ამას. ამის მე შეძილოთ ამას და მე ამას შეძილოთ. მედე. არა, ამის ეს ხო არ მოაგდო. მედი. შავია ბრო. Create contract please my friend. ეხა ნახე 4 დოლარს. მინიმუმ. და ყავი კიდე ყავი ყავი. აი ხა საითხوار გავხრიტო მე რა ვქვი სადღა წავიდი. Digli, digli. და ეს არ დიდი. დიდი. სამჯერ ეს არ დიდი. ნე. სამჯერ. სამ. რამდენი მომის? ხო. სამი თან მომის. დაწმული ხარ თუ სამი გია გახსნათ? კი ანუ დააჭირე. აუ ხო მინდა მეჩა ინდუსტრიის ან მე ისე რა მინდა ის მინდა მომის. აი კოუდები ან ამას მიჩვენე აი ეს.
რა უმიგდო დეზერტ ბროზი არ გაიგდო კონტრაქტში ბრონზი ორივე ერთნაირია მაგრამ ერთი თუდი ერთი არა ერთი კაი შებზანდეთ კონტრაქტში აა კონტრაქტში შებზანდეთ მე ეს კონტრაქტია მენეჯერო შემეშალოს სამიო შეყარა ეხა უცებ ეს კონტრაქტის ნიშნავს ეგრევე დააჭირე ეგრევე აი დაუფიქე არ დაუფიქე ეს ის არის რომ მაგრამ აი ეს დაგმეტებია ექშენი ოპა ეს არის ლამაზია ჩეკ ენჯინ ზრავი შემოწმეო რა ხო ხდებით აა გაიდე თუ შეიძლება გავიდოთ აი ეხა ნახეთ ხა ხვდოთ და კონტრაქტი რაც გამოგინდა რაც შეგნო აი იქნებ რა ამოვიდა 3 ცალი ერთი ნებისმიერ 3 ცალი ამოვიდა კონტრაქტში წავიდა აი ხო დრამისა მაგარი ამ მომის ბიჭო. არ მგონი ეგეთ ამის არის. ხო თქვი. მე ფიქრობ რომ დაგვეხა. $2 ხო? თითქმის. აა თო მაგრამ მართალია და დაგვეხა. დაგვეხა ხო. რატენა? შეუდე. ერთი? ერთი ჩარატო გავხსნა. რა ერთი ჩარატო გავ რა გავაკეთე ხო ხო რა იყოს. ახლა რომ პროფიჩი წაგიყვანო. ეე, ნოვა მოხაიმენა. ნოვა მაჩკა. მაჩკა. ოფიციალური. ბევრი რა ხსენე. ის არ ო აი გრება რა. დავიდე ხან ახი. დავიცი. კონტრაქტი ვაგდეთ რა ჩემოა. მე. მორტისი, ბიჭო, ხომ მორტისი იყო. კონტრაქტი კონტრაქტი მოიტა. და თქვა რა წამი მიიღო. და ფოლცაი მისტიჩი აღდე. ხურ. არა. არა. წავიდა, დავატრევს კონტრაქტი და წავიდა და ეხა ნახეთ Dragon Lords დააგდებს და ეხა მახლა დანარო დააგდებს. მოკლედ დღესაც ვეს იყო მეგობრებო, ვინც მოგეწონათ დალაიქეთ, თუ არ მოგეწონათ მაინც დალაიქეთ და კარგად იყავით რა. ესე თქვა ძალიან მაგარი სკინა მივერ დავაგდეთ, ამას თუ არ ჩავთ აი ამას. რას არ დავაგდეთ ბიჭო მაქსიმალზე უშებობდი მეც აი ამას თუ არ ჩავთ ძალიან ისე მაგრამ ვერ დავაგდეთ მაგრამ კარგი იყო რა კარგად იყავით ახლა მოკლედ და ნახავთ შემდეგში დალაიქეთ და გამოიწერეთ აბა ჰე კარგად მომავალ შეხვედრა ჩაო ჩაო